Kunja Bihari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Gopijana Vallabha Girvardhari Gopijana Vallabha Girvardhari Yashodanandana Amradana Randana Yashodanandana Amradana Randana Yamunatira Vanachari Yamunatira Vanachari Jaya Radha Madhava Kunja Bihari Jaya Radha Madhava Kunja Bihari. Так, лекция Шримад Бхагаватам. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Ом намо Бхагавате Васудевая. Нараянам намаскритя нарам чайва нароттамам. Devim Saraswatim Vyasam Tatudayam Mudirayet Nashtaprayeshva Bhadreshu Nityam Bhagavata Sevaya Bhagavati Uttama Shloke Bhaktir Bhavati Naishtiti. Так, сегодня очень знаменитый текст Шримад Бхагаватам. 17-28, который рекомендуется к пометованию, одна из важных шлок. დღეს ძალიან ცნობილი ლექსი გვაქვს შრიმად ბჰაგავატამიდან 6:17-22 და რეკომენდაცია არის ამ ლექსზე, რომ გვახსოვდეს ხოლმე ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ლექსი. Прочитаю санскрит. Нараяна парахсардена куташчана бибхьяти сварга паваргана ракешу апи тулярта даршинаха. Нараяна парахсардена куташчана бибхьяти сварга паваргана ракешу апи тулярта даршинаха. Пословный перевод. Нараяна Парах, чистый преданный всецело, поглощенный служением Нараяне, Верховной Личности Бога. Сарве, все, на, не, Куташчана, где бы то ни было, Бибхьяти, бояться, Сварга, на высших планетах, Апаварга, в освобожденном состоянии, на Ракешу, в аду. Апи даже тулья одинаковую, арта ценность, даршинаха видящая. Перевод и комментарии в Божественной милости Шрилы Прабхупады. Шрила Прабхупада Ки-Джай. Преданные, целиком посвятившие себя служению Верховной Личности Бога на Нараяне, не чувствуют страха, где бы они ни оказались. Для них нет разницы между раем, адом или освобождением, ибо таких преданных интересует только служение Господу. Прочитайте. Аргман. ერთგულებს, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ღმრთების უზენაესი პიროვნების ნარაიანას ერთგული მსახურებით არიან მთლიანად დაკავებულნი, არაფრის ეშინიათ, რა პირობებშიც არ უნდა აღმოჩნდნენ. მათთვის ზეციური პლანეტები გათავისუფლება და ჯოჯოხეთური გარემო ერთი და იგივეა, რადგან ასეთ ერთგულებს მხოლოდ უფლის მსახურება აინტერესებთ. Так, как комментарий мне прочитать или вы прочитаете на грузинском? Можете, вы прочитаете, потом я прочитаю. Все не понимают грузинский, можно обе прочитать.
Комментарий. У Парвати мог возникнуть резонный вопрос. Каким же образом преданные достигают такого высокого положения? В ответ на него данный стих объясняет, что они просто становятся нараяна пара. То есть во всем полагаются только на Нараяну. Они не принимают близко к сердцу превратности судьбы, ибо служение Нараяне научило их сносить любые невзгоды. Их не заботит, находятся ли они в раю или в аду, где бы они ни оказались, преданные продолжают служить Господу. В этом их подлинное величие. Анукурьена, Кришна, Нушиланам. Они отдают служению Господу всех себя без остатка, и потому нет никого выше их. Употребив слово бритянам, Господь Шива подчеркнул, что Читракета не единственный пример терпимости и величия духа, что славы достойны все преданные, нашедшие прибежище у Господа в вечном служении Ему. Их не прельщают ни райские планеты, ни освобождение, ни слияние с высшим сиянием Брамана. Они не видят в этих обретениях ничего ценного. Их интересует лишь одно – возможность непосредственно служить Господу. Так заканчивается комментарий. კომენტარები. პარვატის შეეძლო მართებული კითხვა დაისვა, როგორ აღწევენ ერთგულები ასეთ ამაღლებულ მდგომარეობას. პასუხად ამ ლექსში განმარტებულია, რომ ერთგულები არიან ნარაიანა პარა, ანუ უბრალოდ ნარაიანაზე მინდობილნი. ბედის უკუღმართობის არც ერთი გამოვლინება გულთან არ მიაქვთ, რადგან ნარაიანას მსახურებაში მათ ნებისმიერი გაჭირვების მოთმენა ისწავლეს. მათთვის სულ ერთია სამოთხეში იქნებიან თუ ჯოჯოხეთში, ნებისმიერ პირობებში ერთგულად ემსახურებიან უფალს. ესაა მათი ჭეშმარიტი სიდიადე, ანუკულიენა კრიშნა ანუშილანამ. ისინი უკლებლივ ყველაფერს სწირავენ უფლის სამსახურს და ამიტომ მათზე წარჩინებულნი არავინ არის. იყენებს რა სიტყვას ფრიტიანას, უფალი შივა მიუთითებს, რომ ჩიტრაკეტუ ერთადერთი მაგალითი არ არის მოთმინებისა და სულიერი სიდიადისა. პირიქით, დიდების ღირსნი არიან სხვა ერთგულნიც, რომლებმაც უფალს შეაფარის თავი და მისი მარადიული მსახურები არიან. მათ არ სურთ ზეცილ პლანეტებზე ამაღლება, გათავისუფლება ან უზენაესი ბრაჰმანის სიალთან შერწყმა. ამაში ისინი რაიმე ღირებულს ვერ ხედავენ. მათ მხოლოდ ერთი რამ სწადიათ, უბრალოდ შეძლონ უშუალოდ ემსახურონ უფალს. კომენტარების დასასრული. Ом агнянатимирандасья гнананджанашалакая чакшурунмилитам йена тасмай Шри Гураве намаха. Шри Чайтанья манобиштам стапитам йена бутали своям рупах када махьям дадати свападантикам. Jaya Shri Krishna Chaitanya Prabhu Nityananda Shri Advaita Gadadhara Shrivasadi Gaura Bhakta Vrinda. Hare Krishna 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 Hare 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 Rama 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 Hare Hare. Namo Namo Sheshadosha Dura Purna Gunatmane Virincha Sharva Purvedya Vandyaya Shri Varayate. Еще раз перевод. Преданные, целиком посвятившие себя служению Верховной Личности Бога на Нараяне, не чувствуют страха, где бы они ни оказались. Для них нет разницы между раем, адом или освобождением, ибо таких преданных интересует только служение Господу. თარგმანი წავკითხოთ კიდევ ერთხელ. ერთგულებს, რომლებიც მხოლოდ და მხოლოდ ღმრთების უზენაეს პიროვნების ნარაიანას ერთგული მსახურებით არიან მთლიანად დაკავებულნი,
არაფრის ეშინიათ, რა პირობებშიც არ უნდა აღმოჩნდნენ ისინი. მათთვის ზეციური პლანეტები გათავისუფლება და ჯოჯოხეთური გარემო ერთი და იგივეა, რადგან ასეთ ერთგულებს მხოლოდ უფლის მსახურება აინტერესებს. Так, здесь особая уникальная слава преданных, აქ возвышенных вайшнавов описывается. აქ განსაკუთრებული და უნიკალური სიდიადი აღიწერება ერთგულების ამაღლებული ვაიშნავების. Ну, мы знаем, что преданные бывают разного уровня. Есть начинающие каништа-адикари, преданные среднего уровня, мадьяма и возвышенные уттама-адикари. მივას ნივიძიმ გადათარებანდით პროფ. видите. ჩვენ ვიცით, რომ ერთგულები სხვადასხვა დონეზე არიან, არის კანიშთა ათიკარები, მათიამა ათიკარები და ამაღლებული ერთგულები უტამა ათიკარები. Появился, да? Да, сейчас да. То есть здесь, конечно, описывается продвинутый уровень. История с Читракету и вот его случай показательный. Несмотря на то, что проклятие такое он тяжелое получил, то есть это не повергло его в какой-то ужас и расстройство такое. Так, ნაჩვენებია ჭიტრაკეტუს ამაღლებული დონე იმის მიუხედავად, რომ ესეთი წყევლა მიიღო, ის არ გაბრაზდა ან არ ეწყინა საშინელება სიტუაციაში არ ჩავარდნილა. И это уникальная вещь, потому что в этом мире страх, он всегда присутствует, он пронизывает эту реальность вследствие того, что мир полон опасностей, и он тленный, бренный по природе. ეს საოცარი რამ არის, იმიტომ რომ ეს სამყარო შიშით არის სავსე საშიშროებებით, რადგან ის არის წარმავალი. Поэтому, значит, как сказать, тут в каком-то смысле даже нужно иметь страх, чтобы выжить. Потому что если кто-то совсем страха не имеет, он может попасть в какую-нибудь трудную ситуацию и погибнуть. Так, რაღაც კუთხით აუცილებელიც კი არის შიში, რადგან თუ ადამიანს საერთოდ არ აქვს შიში, შეიძლება ისეთ რთულ სიტუაციაში მოხვდეს და აიღუპოს. Ну, говорят, что ученые это назвали таким термином, что есть инстинкт самосохранения у живого существа. მეცნიერები ასეთ ტერმინს ამბობენ, რომ ცოცხალ არსებას აქვს თვითგადარჩენის ინსტინქტი. Это как важная функция, да, ну вот опасности действительно есть, и нам постоянно приходится как-то балансировать, просто чтобы поддержать свое тело, свое существование в этом мире. ეს მნიშვნელოვანი ფუნქცია საფრთხეები არის და ჩვენ გვჭირდება ამისგან ეს ამის ბალანსი უბრალოდ იმიტომ რომ ჩვენი სხეული შევინარჩუნოთ ჩვენი არსებობა. Как говорится в писаниях Тапатрая, 3 вида таких страданий, 3 вида опасностей со стороны других существ, со стороны стихийных бедствий. Вот. Даже от собственного ума и то человек может страдать. Твენდაწერილებში ნათქვამია რომ არის ტაპატრაია, ანუ სამი სახის ტანჯვა, სტიქიური მოვლენებისგან, სხვა ცოცხალი არსებებისგან და საკუთარი ჭკუისგანაც კი შეიძლება ადამიანი ტანჯებოდეს. 3 вида. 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 3
И ну, я думаю, что можно отметить, что это не так, что преданный, вот такой возвышенный, у него нет инстинкта сохранения. Но это და скорее описывается его особое состояние внутреннее, душевное. აქ უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ ნიშნავს, რომ ერთგულს თვით გადარჩენის ინსტინქტი არ აქვს. უბრალოდ აქ აღწერილია მისი განსაკუთრებული სულიერი შინაგანი მდგომარეობა. Ну, по сути, с материальной точки зрения, наше положение всегда неустойчивое в этом мире. Только духовно сильные люди, они вот могут обрести такой настоящий баланс. მატერიალურ კითხვით ჩვენი მდგომარეობა ყოველთვის არამდგრადია და მხოლოდ სულიერ და ძლიერ ადამიანებს შეუძლიათ ყოველ ნამდვილი ბალანსი. Вот. И этот баланс, это ну, как сила, опора, на самом деле опора в сердце. Потому что через сердце мы можем опереться на безмерно совершенного Господа, который властвует над всем сущим. ეს ბალანსი კი არის საპრადანი გულის მეშვეობით შეგვიძლია უფალს დავეყრდნოთ, რომელიც ბრძანებულობს ყოველივე არსებულზე. То есть иногда, ну, как сказать, время в этом мире гладко течет, но иногда такие треволнения наступают, что, кажется, уже ни на что положиться нельзя. Опасность может откуда угодно прийти. ზოგჯერ დრო ამ სამყაროში ნელა მიდის, ზოგჯერ კი ისეთი სიტუაციები ხდება, საშიშროებები ყველა მხრიდან, რომ ძალიან რთული ხდება ხოლმე სიარული. Как если в Грузии есть много горных вершин, и те, кто альпинисты ходят в горы, то есть они в такой экстремальной могут попадать в ситуацию, когда ну, опасность, она может откуда угодно прийти. Можно подскользнуться, может там что-то обрушиться, какая-нибудь лавина, с любой стороны. მაგალითად, ბევრი მწვერვალია მთის საქართველოში და ალპინისტები როცა იქადიან, საშიშროება ნებისმიერი მხრიდან შეიძლება მოვიდეს, შეიძლება რაღაც ჩატყდეს, შეიძლება რაღაც ჩამოვარდეს, ნებისმიერი მხრიდან რაღაც შეიძლება მოხდეს. Вот, и это мы время от времени, каждый человек такие какие-то критические переломные моменты в жизни испытывает, когда все становится шатким. Не знаешь уже, на что опереться, на кого опереться. Თოროდად რო ყოველი ადამიანი განიცდის ისეთ კრიტიკულ მომენტებს, რომ აღარ იცი რას დაეყრდნო, თუ თქოს ყველაფერი არამდგარადია. Ну, в этом смысле говорят, что вот духовные люди имеют особую вот эту психологическую устойчивость, потому что у них какой-то непостижимый источник вот этого, непостижимый источник силы внутри них присутствует. ამ კუთხით ამბობენ, რომ სულიერ ადამიანებს აქვთ ძალიან დიდი სიმყარე, რადგან მათში არის სულიერი წყარო. И ну, этот источник силы – это Господь, потому что ну вот с точки зрения Господа ничего непредсказуемого не может произойти. და ეს ძალის წყარო არის უფალი და უფლის ხედვით არაფერი შეიძლება მოხდეს, არაფერი ისეთი, რაც არ არის გათვლილი. Есть полная определенность, потому что
все находится у него в подчинении. Даже травинка не может пошелохнуться без воли Всевышнего. სრული გარკვეულობაა, რადგან ყველაფერს იმორჩილებს უფალი ბალახიც კი ვერ გატოკდება უფლის ნების გარეშე. Поэтому вот если душа, если живое существо находит опору в Господе, вот как преданный, то он понимает, что Господь все контролирует, поэтому нечего бояться. ამიტომაც თუ ერთგული საყრდენ სუფალში პოულობს, ის სამშვიდად არის და ხვდება, რომ უფალი ყველაფერს აკონტროლებს და რისი უნდა მეშინოდეს. Об этом говорит как раз вот это первое слово стиха «Нараяна пара». То есть они чувствуют пара, что сверху мы как будто под колпаком у Господа находимся. ამაზე საუბრობს ზუსტად სიტყვა ნარაიანა პარა, ამ ლექსის პირველი სიტყვა, რომ მაღლა ზემოდან დაცულები ვართ. Я слышал, некоторые преданные вот так описывают состояние вот этой уверенности в сознании Кришны, как это отличается от того, что обычные люди имеют. Они говорят, что мы как будто чувствуешь, что как будто ты под колпаком, под защитным таким этим самым прикрытием. ერთგულების განსმენია, რას გრძნობენ, როცა ამას გრძნობენ, რომ როცა თავდაჯერებულები არიან უფლის მხრიდან და ჩვეულებრივი ადამიანის თავდაჯერებულებისგან რითი განსხვავდება. ისინი გრძნობენ, რომ თითქოს ზემოდან დაცულები არიან და ფარულები არიან. Это, наверное, вот как вот эта знаменитая в Рамайне история, что вот чтобы защитить Ситу, Лакшман там нарисовал линию вокруг нее и начитал мантры огня. Эта линия называлась Лакшмана Река. И, в общем, там своего рода такая магическая огненная стена возникала, и никто не мог проникнуть внутрь и причинить вред Сити Деви. ეს გავს ცნობილი ისტორიას რამაიანიდან, როდესაც ლაქშმანმა სიტას შემოუხაზა გარშემოწარე, რასაც ლაქშმანა რეკა ეწოდებოდა და აგნის სპეციალური მანტრები წაიკითხა და როცა ვინმე მიუახლოვდებოდა, ეს ცეცხლი ამოდიოდა და იცავდა სიტას ყველაფრის. Соответственно, преданные иногда так чувствуют, в каком-то в таком особом состоянии. Потому что, даже мы, может быть, не такие возвышенные преданные, но мы спокойно можем решаться на рискованные вещи. ერთგული ასე გრძნობ, ჩვენ შეიძლება არ ვართ ისეთი დიდი ერთგულები, მაგრამ მშვიდად ვრისკავთ ხოლმე სარისკო რაღაცეებს. Как вот преданные проповедники там, могут путешествовать по всему миру, там, по разным городам, путешествовать в другие страны. И для многих обычных людей это кажется невероятным, как это можно. Этот გადაგებელი ერთგულები სხვადასხვა ქვეყნებში ჩადიან, მოგზაურობენ და ჩვეულებრივი ადამიანისთვის საოცარია ის, როგორ შეიძლება ვფიქრობენ. Там, допустим, есть многие люди, они за всю свою жизнь, они дальше своего ближайшего районного центра никуда не ездили. ბევრი ადამიანი მთელი ცხოვრების განმავლობაში თავისი რაიონული ცენტრიდან სიკეთ არც გასულან სადმე. А тут, значит, кто-то становится преданным, он поехал там в другую страну, в другой город, он поехал в Индию. И для человека это просто, они говорят, космонавт, что ли? Как это можно так ездить? და ერთგული კიდევ ადამიანი ერთგული გახდა წავიდა სხვა ქვეყანაში, წავიდა ინდოეთში და ჩვეულებრივი ადამიანისთვის ფიქრობენ კოსმონავტია თუ რა არის, რომ ქვეყანაში მოგზაურობს.
Вот, ну, а преданные ничего такого, то есть они абсолютно, это иногда говорят защищенное положение, когда человек в танке сидит, да, в танке там толстая броня непробиваемая, и он не боится там, даже если там пули, там что-то стреляют снаружи. ერთ გულისთვის კი პრობლემა არ არის, როგორც ტანკში ჯდეს, რაც არ უნდა ესროლო, ის ტყვია გაუნტარი ტანკია და არაფერი მოუვა. Вот, и, наверное, вот в каком-то смысле преданный он такой становится благодаря вот этой защите Господа, как будто в таком в танке находится, и поэтому страха нет. და ერთ გულიც უფლის დაცვის წყალობით თითქოს ასეთი ტანკში ზის და ამიტომაც არ ეშინია მას. И это непостижимый такой источник умиротворения с материальной точки зрения. და მატერიალური კუთხით ეს შეუცნობელი წყაროა სიმშვიდის. Вообще вот такой есть оригинал в Тайтире Упанишад, в других мантрах Вед. Вот эта знаменитая мантра «Ято варчо не вартанте, апрапья манаса саха, анандам брамано видван накуташчана бибхяти». ტალიტერია უფლისში და ვედების სხვა მანტრებში არის ასეთი ცნობილი მანტრა. Вот, и там говорится про блаженство, которое исходит от Господа. Так, საუბარია იმ ნეტარებაზე, რომელიც უფლისგან გამომდინარეობს. Господь запредельный. Вот, то есть и даже преданный, можно, нас могут спросить, ну вот ваш Бог, который вы верите, вы видите его, вы с ним прямо общаетесь. То есть в прямом смысле мы не можем так сказать. შეიძლება თქვენ ერთ გულს კითხოთ, თქვენ ღმერთს ხედავთ, ურთიერთობა გააქვთ და პირდაპირ აზრით ვერ ვეთქვით ამას. Потому что, ну, с точки зрения наших материальных чувств восприятия, чувства, ни ум, они Бог для них недосягаемый, он чисто духовный, в трансцендентной реальности существует. რადგან ჩვენი მატერიალური გრძნობების დაწყობისთვის ვერ ხედავს ისინი, ვერ აღიქვამს ღმერთს, ეს სულიერი გრძნობებით შეიძლება მისი აღქმა. Но особенность такая, что в нас, внутри нас встроен особый канал связи с Богом. Этот портал, этот терминал, это наше сердце, лотос сердца. და განსაკუთრებულობა იმაში, რომ ჩვენში განსაკუთრებული კავშირია ღმერთთან ჩადებული ეს პორტალი, ეს ტერმინალი არის გულის ლოტოსში. И говорят, что благодаря приобщению к духовной жизни вот этот лотос, он расцветает. То есть он ну, какое-то другое ощущение жизни и счастья пробуждается у нас. და ნათქვამია, რომ სულიერი ცხოვრებასთან შეხებაში როცა მოვდივართ, ეს ლოტოსი იშლება, ყავდება და სრულიად სხვა შეგრძნებები გრძნობთ. То есть, когда солнце сознания Кришны появляется на нашем горизонте, то это оказывает эффект на наше сердце. Лотос сердца, до этого он был такой зажатый, закрытый, он вдруг становится прекрасным цветком. როდესაც კრიშნას ცნობიერების მზე ვანათებს ჩვენს გულში ამ ყოფილი ლოტოსი, რომელიც შეკუმშული იყო მანამდე, ეს ყავდება, იშლება და გაშლილი აყვავებული ყვავილი ხდება. И даже если каждый момент времени мы прямо
не воспринимаем Бога с помощью своих чувств или ума, мы чувствуем Его поддержку. და მაშინაც კი თუ ჩვენ დროის ყოველ მომენტში ჩვენ გრძნობებით ვერ ვხედავთ და ვერ აღვქვამთ უშუალოდ ღმერთს, ჩვენ მაინც ყოველთვის გრძნობთ მის დაცვას და მხარდაჭერას. В этом тексте Упанишад Бог назван вот этим термином Брахман. И Брахман – это имя Бога тоже. Оно указывает на то, что Он запредельный. Он вне нашего доступа чувств. და ამ ტექსტში უპანიშადში სახელი ღმერთის წოდებულია როგორც ბრაჰმანი. ბრაჰმანი ასევე ღმერთის სახელია და ეს ნიშნავს, რომ ის საზღვარს მიღმა ჩვენი გრძნობების ფარგლებს წდება. Но есть тонкая связь существует, которая подпитывает нас. И мы вот, как это говорят, как лампочка, которая подключена к сети. Мы наполнены в результате. თუმცა არის ნატიფი კავშირი, რომელიც ჩვენ გვკვებავს, როგორც დენს არის მიერთებული ნატურა. ასე რომ ჩვენ საოცრები ვართ. Простой пример, да. То есть, может быть, лампочка просто висеть, или если она правильным образом подключена, и все, она исполняет свою функцию, она источает свет сияющим. И, то есть, благодаря связи с Богом мы становимся сияющими, наполненными. მარტივი მაგალითია, შეიძლება ნატურა უბრალოდ ეკიდოს ჩამქრალი, ან შეიძლება ის დაკავშირებული იყოს დენსში და ანათებდეს თავის ფუნქციას, წარმატებით ასრულებდეს, ასხივებდეს სინათლეს და ჩვენს ღმერთთან კავშირით ასე ვანათებთ, საოცრები ვართ და ვასხივებთ. Это называется анандам брахмано видван. То есть видван, преданный, становится знатоком. Видван означает тот, кто знает, веда. Тот, кто не просто теоретически знает, а имеет вот это вот сверхчувственный опыт связи с Богом. Тамас ეწოდება ანანდამ ბრაჰმანო ვიდვან, ანუ ვიდვანა ნიშნავს, რომ როცა ერთგულს რაღაც თეორიული ცოდნა კი არ აქვს უბრალოდ, არამედ მას უშუალო გამოცდილება აქვს მიღებული და ისე იცის, გამოცდილება აქვს მიღებული უშუალო ღმერთთან კავშირისა. И ананда – это высший аспект осознания Бога, очень высокая платформа на самом деле. ანანდა კი უმაღლესი ასპექტია ღმერთის გაცნობიერების სინამდვილეში ძალიან მაღალი პლატფორმა არის. Веданта Сутра в самом начале дает определение. Ананда майо бьясат. То есть Бог, Он исполнен блаженства. Это очень важное качество. Веданта Сутра დასაწყისში ამბობს ანანდა მაიო ბიასат, ანუ ღმერთი ნეტარებით აღსავს, ეს ძალიან მნიშვნელოვანი თვისებაა. В той же Тайтире Упанишад описано, что Бог своим присутствием пронизывает нас каждую из 5 сфер, в которых, которые связаны с нашим земным существованием. Тайтире Упанишадში ასევე ნათქვამია, რომ ღმერთი გამსჭვალავს ჩვენს 5 სფეროს, რომელთაც კავშირში ვართ ჩვენ მიწიერ არსებობასთან. Вот, и Вайшнава объясняет, что, значит, соответственно, 4 формы, которые входят в этот мир, это Васудева, Санкаршана, Прадюмна и Анирудха, 4 Чатуравьюха. Они поддерживают, непосредственно присутствуют в нашем бытие. И сейчас попробую напомнить, как. და ვაიშნავები ხსნიან, რომ 4 ფორმა უფლისა ჩატურვიუხა უშუალოდ არის ჩვენს ყოფიერებაში, უშუალოდ იმყოფებიან ისინი. Значит, начиная с последней формы, Анирудха, Господь Анирудха поддерживает наше Партхива Шарира, то есть тело, которое как бы земное тело,
состоящая из плоти. უფალიანი რუთა ჩვენს მიწიერეს სხეულს ინარჩუნებს, რომელიც ხორცისგან შედგება. Каким образом это происходит? Чтобы тело существовало, вот рожденные, воплощенные существа, мы живем за счет принятия пищи. ეს როგორ ხდება? იმისთვის, რომ სხეული არსებობდეს, ჩვენ ვცხოვრობთ საჭმლის მიღებით. Но в Писании говорится, что та же самая пища, она может быть источником питания, источником жизни, также она может стать источником причины гибели для нас. თუმცა წმინდა წერილებში ნათქვამია, რომ ერთი და იგივე საჭმელი შეიძლება იყოს სიცოცხლის და საკვების წყარო ჩვენთვის ან დაღუპვის წყარო. Да, все зависит от того, как мы способны ее переварить. ყველაფერი იმაზეა დამოკიდებული, როგორ შეგვიძლია მისი მონელება. Вот, и вот эта вот значит, способность к пищеварению, энергия, ее поддерживает Господь Анирудха. და მონელების უნარს ამ ენერგიას უფალიანი რუთხა ინარჩუნებს. Он в процессе пищеварения образовывается питательная субстанция, которая называется анна-майя раса. И эта субстанция, она каждую клеточку подпитывает в нашем теле. მონელების პროცესში ესეთი სუბსტანცია წარმოიშობა ანამაია რასა, რომელიც ყოველ უჯრედს ჩვენს სხეულში კვებავს. Представьте, насколько сложный этот процесс. Сколько клеток у нас в теле? წარმოიდგინეთ, რამდენად რთული პროცესია, რამდენი უჯრედი გვაქვს სხეულში. Невозможно сосчитать. И каждая клетка, она должна получить питание. ვერც დავუთვლით. და ყოველმა უჯრედმა უნდა მიიღოს კვება. Это, величайшая мистерия на самом деле. Просто вот как вот это тело живет за счет, мы что-то кушаем, что помещаем пищу, и тело живет. სამში უდიდესი მისტერია, როგორ ცხოვრობს ეს სხეული. უბრალოდ რაღაცას ვჭამთ, ვაწვდით საკვებს და სხეული ცხოვრობს. Люди, которые не задумываются об этом, они думают, да, само собой, автоматически, просто живу и все. Но на самом деле, если разобраться, это чудо. ხალხი, რომელიც არ უფიქრდება ამას, ფიქრობს თავისთავად ავტომატურად ცხოვრობს და მორჩა, მაგრამ სინამდვილეში რომ დავუფიქრდეთ, ღრმად ეს სასწაულია. Это божественное чудо, как мы питаемся и как все усваивается, и мы живем свою продолжительную жизнь. И обеспечивает это Господь Анирудха, который регулирует весь процесс вот этого распространения анна-майя расы, вот этих соков по всем клеточкам. და ეს სასწაულია, როგორ ცხოვრობთ ჩვენ და ამას ზუსტად უფალიანი რუთხა აქცევს ყურადღებას და ინარჩუნებს, რომ ეს ანამაია რასა, ეს წვენი გავრცელდეს ყველა უჯრედში. Поэтому, то есть это вот самый поверхностный слой нашего бытия, это наше физическое бытие, то, что вот наука современная, она на этом уровне как бы достигла понимания. და ეს არის ყველაზე უხეში სფერო ჩვენი სხეულის ყოფიერება და თანამედროვე მეცნიერებამ გაიაზრა ზუსტად ეს სფერო. Ведические знания глубже, и поэтому нам рассказывают, мы знаем из шастр, и это подтверждается практическим опытом, что на самом деле внутри тело работает за счет того, что там есть прана, вот эта вот тонкая энергия дыхательная. თუმცა ვედური ცოდნა უფრო ღრმა არის და შასტრებში წერია, რაც პრაქტიკული გამოცდილებითაც დასტურდება, რომ სხეულის შიგნით არსებობს პრანა, რომელიც სუნთქვა, რომელიც
ინარჩუნებს ამ ყველაფერს. Вот, и у нас есть праническое тело, которое называют прана, майя, шарира. То есть тело, состоящее вот из этих воздушных потоков. ჩვენ პრანული სხეულიც გვაქვს, რომელსაც პრანა მაია შარირა ჰქვია, ანუ სხეული, რომელიც ამ საჰაერო დინებებისგან არის შემდგარი. И это очень важная основа, если наша жизнь в теле может поддержаться лишь в том случае, если прана остается в теле. ეს მნიშვნელოვანი საფუძველია ჩვენი ცხოვრება სხეულში შეიძლება შენარჩუნდეს მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ პრანა რჩება სხეულში. Если кто-то умирает, говорят, он испустил дух, потому что он уже не дышит больше. ვინ თუ ვინმე კვდება, სული განლიაო ამბობენ, რადგან ის უკვე აღარ სუნთქავს. И, может быть, кто-то знает, сколько энергетических каналов праны есть в теле человека. იქნებ ვინმე მიცის, რამდენი ენერგეტიკული არხია პრანასი ადამიანის სხეულში. Просто интересно. საინტერესო. Я думаю, изучает серьезно. А сколько? 77,000 или ошибаюсь? Да, по-моему, 72 тысячи. 72 тысячи вот этих тонких каналов праны, которые называются нади, как маленькие эти нади, как маленькие реки, вот эта энергия текут везде по разным, по меридианам, там, по всем. 72,000 ნადია ეს არხი ენერგეტიკული, რომელიც ყველგან მიედინება. Это, и причем, значит, они делятся напополам. 36 тысяч работают, когда мы бодрствуем, и 36 работают, когда мы спим. ეს ორად იყოფა, 36,000 მუშაობს მაშინ, როცა გვიძავს და 36,000 მაშინ, როცა გვზინავს. Очень сложная энергетическая система, фантастическая. ძალიან რთული ენერგეტიკული სისტემაა, ფანტასტიკური. Как она, за счет чего она поддерживается и кто управляет всем этим? Большой вопрос. და რის გამო არის ეს შენარჩუნებული, ვინ მართავს ამ ყველაფერს, ეს დიდი შეკითხვა. Вайшнава объясняет. Вторая форма Бога, это Господь Прадьюмна, поддерживает вот это праническое тело. Он является опорой праны. То есть там есть, конечно, божество дыхания, великий преданный Господа, который поддерживает, но в глубинном смысле это сам Господь Вишну в облике Прадьюмны. და ამას იცავს უფალი პრადიუმნა, თავად უფალი ვიშნუ ამ ყველაფერს, ამ ინარჩუნებს ამ არხებს. Вот, поэтому и здесь тоже присутствие Господа налицо есть. და აქაც უკვე სახეზე ვხედავთ უფლის თანამყოფობას. Это не где-то на другой планете, не где-то на Вайкунхе, а прямо в нашем собственном теле. ეს არ არის სადღაც ვაიკუნთაზე, სადღაც შორს, არა, ჩვენს პირად სხეულშია ეს. Чем отличается человек, достигающий осознания? Он начинает замечать это, он начинает хотя бы думать об этом, что надо же, в моем теле Господь тоже. ადამიანი, რომელმაც გარკვეული გაცნობიერება მიაღწია, ის ფიქრობს ამაზე, ჩემს სხეულშიც არის უფალი. Обычные люди, они растрачивают много времени зря, их вот эта прана бесполезно теряется. У нас есть ограниченное количество вдохов и выдохов. ადამიანები თავის დროს ტყუილად კარგავენ და მათი პრანა უბრალოდ ტყუილად იკარგება, ჩვენ შეზღუდული რაოდენობის შესუნთქვა და ამოსუნთქვა გვაქვს. Но преданный, когда он понимает, что это
Господь дал мне шанс, Он дает возможность, Он поддержит мое дыхание, и поэтому Он старается не терять времени впустую. მაგრამ ერთგული ფიქრობს, რომ უფალი ინარჩუნებს ჩემს სუნთქვას და ცდილობს ის, რომ ყველა არ დაკარგოს дро. А Рупа Госвами, она говорит, это качество есть Вайшнава Авьяртха Калатва. То есть он не хочет, чтобы время было потеряно. Рупа Госвами ამბობს, რომ ვაიშნავს აქვს თვისება აბიართა კალატვად, ანუ მას არ სურს, რომ დრო დაკარგული დაიკარგოს ყველად. Как даже некоторые материалистичные люди, но как с философским пониманием, они говорят, что нужно прожить жизнь так, чтобы не было больно за бесцельно прожитые годы. Materialistური ადამიანებსაც ესმით და ამბობენ, რომ ისე უნდა იცხოვრო, რომ არ ეგეთკინოს უგიზნოთ გავლილი წლები. И мы можем правильным использованием будет, если мы, чувствуя благодарность Господу, который поддерживает наше бытие, посвятим себя служению Ему, посвятим служение, все то, чем мы заняты. და სწორი გაცნობიერება ის იქნება, რომ თუ გავაცნობიეროთ უფლის მადლიერება, რომელიც ჩვენს სხეულს ინარჩუნებს მთლიანად და მიუძღვნათ მას მთელი ცხოვრება, ჩვენი ცხოვრება. Там, значит, кто-то может посвятить себя служению, то, что он находится в храме и на алтаре прямо там, поклоняется образу Господа. ვიღაცამ შეიძლება მსახურებას მიუძღვნას თავის ცხოვრება, ტაძარში იყოს და алтарზე ცემდეს თაყვანს უფლის სახეს. формას. А кто-то он просто живет, понимая, что смысл моего бытия – это удовлетворить Господа. Хоть даже он занимается обычной, как казалось бы, работой. ვიღაც კი შეიძლება უბრალოდ მუშაობით იყოს დაკავებული, მაგრამ უბრალოდ სამსახურით, მაგრამ ესმოდეს მას, რომ ჩემი ცხოვრების ყოფიერების აზრი უფლის დაკმაყოფილება. Вот видите, это как второй уровень, а их 5 на самом деле. Продолжаем дальше. Еще тоньше, еще глубже внутри нас есть ум, который тоньше праны. Вот, и наш ум – это ум каждого человека, это как маленькая вселенная. И хотя бы в общем мы можем знать, мы можем думать обо всем, что есть во Вселенной вокруг. Это особый, уникальный инструмент, который именно дан человеку. ეს უნიკალური ინსტრუმენტია, რომელიც მხოლოდ ადამიანისთვის არის მიცემული. Вот, и за счет какой энергии работает ум? Რომელი ენერგიის წყალობით მუშაობს შქუა? Вот, согласно этому описанию, следующая форма Господа, Санкаршана, он поддерживает сознание наше. Ამაღწერის შესაბამისად შემდეგი ფორმა ჩვენს ცნობიერებას უფალი Санкаршана ინარჩუნებს. В чем это проявляется? Значит, некоторые люди, если у них с мышлением нарушения происходят, они могут дышать, они могут кушать, но никакого смысла в их жизни нету.
они даже не понимают, что для чего-то можно жить, они просто как растения существуют. ზოგიერთი ადამიანი უბრალოდ ჭამს, რაღაცას იღებს, არსებობს და მაგრამ მეტი არის მის რისთვის უნდა იცხოვროს, რა არის მისი ცხოვრების მიზანი. ჩვეულებრივ მცენარეები ცხოვრობენ. Но ум позволяет нам действовать осознанно, მაგრამ ჭკუა обретать знания, созидать, делать какие-то полезные дела. ჭკუა საშუალებას გვაძლევს ცოდნა მოვიპოვოთ, სასარგებლო საქმეები გავაკეთოთ. То есть откуда приходит эта способность? Там нашим умом управляет сразу не одна божественная личность. Там много божеств сидит, и которые совместно запускают разные функции ума. Это сложный организм. როგორ ხდება ეს ჭკუას ჩვენი ერთი ღვთაება არ მართავს, რამდენიმე ღვთაებაა და ჭკუის სხვადასხვა ფუნქციებს უშვებს. რთული ორგანიზმია ეს. Про ум говорят, это антах-карана, это внутреннее чувство человека. ჭკუაზე ამბობენ, ის არის ანტაჰ-კარანა, ადამიანის შინაგანი გრძნობა. Он как бы тоже одно из чувств, но это такое уникальное чувство, что Кришна в Бхагавад-гите говорит, среди чувств я ум. ეს ერთი გრძნობა, მაგრამ ისეთი უნიკალური გრძნობა, რომ კრიშნა ბჰაგავად-გიტაში ამბობს, გრძნობებს შორის მე ვარ ჭკუა. Потому что остальные чувства, они что-то, какие-то элементарные объекты чувств могут воспринять, там, взять вещь, попробовать, увидеть. Но ум может гораздо больше. რადგან ჩვეულებრივ რაღაცას გრძნობებს შეუძლიათ რაღაც ერთი რაღაც დაინახონ, შეიგრძნონ, აიღონ, მაგრამ შეეხონ, მაგრამ ჭკუასა ბევრად მეტი შეუძლია. Поэтому это мощнейший инструмент, который прямо поддержит сам Господь. ამიტომაც ეს ძალიან ძლიერესი ინსტრუმენტია, რომელსაც თავად უფალი ინარჩუნებს. То есть он может все, да, воспринимать, например, если представить, он может и увидеть, да, то есть выкалп или что-то представить, да, все чувства, например, как что-то увидеть или чувствовать, все эти воспоминания, и поэтому, да, он сможет все делать. Как в уме есть даже скрытая функция для восприятия божественного. Это тоже... Да, как бы это называется вигьяны, способность вигьяна. И, как раз вот просто ум, когда работает, это Господь Санкаршана. Но когда включается особое духовное восприятие, то это еще дальше вглубь мы погружаемся, и там говорится вигьяна майя коша. То есть это слой вигьяны, слой, на котором нашего бытия мы можем реализовать нечто запредельное, божественное. უბრალოდ ჭკუა როცა მუშაობს, ეს არის უფალი სანკარშანა, მაგრამ უპოღრმათ თუ შევათ, ეს ვიგიანა მაია კოშა ეწოდება რა, რაღაც ღვთაებრივი მუშაობს. И вот это восприятие есть только у духовных людей. И повторяя нашу джапу, мы развиваем эту способность. ეს აღქმა მხოლოდ სულიერ ადამიანებს აქვს და როცა ჩვენ ეს ჯაპას ვიმეორებთ, ჩვენ ვავითარებთ ამ უნარს. По крайней мере, через сердце, если мы хорошо повторяем, мы чувствуем вот этот отклик, что, какое-то вот непостижимое счастье, или как это, это сложно объяснить словами. გულიდან გამომდინარე თუ ვიმეორებთ, ჩვენ გვზნობთ ამ გამოცდილებას, ამ შეუცნობელ ბედნიერებას, რთულია ეს სიტყვებით ავხსნათ. И, вот как раз это, как сказать, особая сфера, которая сложная для понимания вигьяна. Что такое вот это вигьяна? Вигьяна — это реализация. Это еще глубже в самом корне ума есть
способность к восприятию трансцендентного. ეს განსაკუთრებული სფეროა, ეს არის ვიგიანას სფერო და კიდევ უფრო ღრმად არის ტრანსცენდენტული აღქმის სფერო. Вот. И через эту способность мы можем уже дойти до последнего, 5-го уровня, это вот блаженство, ананда. И говорится, ананда майя коша, и ей заведует, вигьяной заведует Господь Васудева, а ананда майей заведует Краснарайна, упомянутый в этом стихе Бхагавата. ვიგანა მაია კოშას ფარველობს ვასუდევა და ანანდა მაიას კი ნარაიანა, რომელიც ამ ლექსში ნახსენებ. Поэтому здесь я, объяснив это, может быть, мы прояснили связку между Нараяной и вот этим высшим трансцендентным блаженством. შეიძლება ახლა ჩვენ რომ ეს ავხსენით, ის კავშირი დავინახეთ უფრო ნარაიანას და ამ უმაღლეს ნეტარებას შორის. Вот возвышенные преданные Нараяна Параяна, кто-то приняли прибежище в Нараяне, они достигают вот этого уровня, что они чувствуют вот эту блаженную связь с Богом. ამაღლებული ერთგულების ნარაიანა პარა აღწევენ ამ დონეს და გრძნობენ ამ ნეტარ კავშირს ღმერთთან. Это дает такое удовлетворение, что вот эти, казалось бы, колоссальные внешние изменения, говорится, неважно, рай, земля или ад. То есть для них это все одно. არ აქვს მნიშვნელობა დედამიწა, სამოთხე ჯოჯოხეთი, მათთვის ყველაფერი ერთს და იგივეა. Это что-то невероятное. Как это может быть все одно? Или ты в раю, или ты в аду. Разница колоссальная. ეს დაუჯერებელია, როგორ შეიძლება ერთს და იგივე იყოს სამოთხეში ქართულ ჯოჯოხეთში. კოლოსალური განსხვავებაა. С точки зрения внешних чувств. Вот. Но с точки зрения, вот, если у кого-то есть такая реализация, как вот продемонстрировал Махарадж Читракету, то есть для него это внешнее уже теряет значимость. თუმცა თუ ვინმეს ესეთი გამოცდილება აქვს, როგორიც მაჰარაჯა ჩიტრაკეტომ მოახდინა დემონსტრირება, მისთვის უკვე გარეგნული არ გავს მნიშვნელობას. Конечно, вот там надо быть внимательным, он оскорбил, ну, как посмеялся над Господом Шивой. Господь Шива сидел с Парвати. მან უფალშივას დასცინა, უფალშივასთან პარვატი იჯდა. Господа Шива прославляет молитва. Панигана вара бушаха, Парвати шлакья вешаха. Каладжана крыта рошаха, кандидат мия дошаха. Удивительная молитва Шиве. И в ней говорится, вообще потрясающая личность. В данном случае, так сказать, это аппаратха по отношению к старшему преданному. Поэтому в какой-то смысле вот Читракету пришлось пострадать, потому что таких ошибок нежелательно совершать. ეს რაღაც კუთხით აპარატაა წმინდა ერთგულის მიმართ, ამიტომაც ჩიტრაკეტუს ტანჯვა მოუწია, რადგან ესეთი შეცდომები არ არის სასურველი რომ დაუშვათ. Он не увидел величие Шивы. То есть, что это за личность? Ну, обычные какие-то боги, там, кто, они украшают себя, какие-то золотые атрибуты, шлемы, все. У Господа Шивы, у него змеи вместо украшений на нем висят. Кобры.
ჩვეულებრივი ხალხი მაგალითად მარგალიტებს და რაღაცეებს იცმობს, მაგრამ უფალშივას გველები და კობრები ყავს სამკაულების ნაცვლად. Это показывает, насколько он трансцендентный. ეს გვიჩვენებს, რამდენად ტრანსცენდენტულია ის. Но вот эта ядовитая змея, кобра, это смерть олицетворенная. ეს კობრა სიკვდილია გაპიროვნებული. Но для такой возвышенной личности, как Господь Шива, у него нет страха смерти, и эта кобра никогда его не укусит, потому что она просто как это, ну, тоже эти змеи, наверное, они как преданные Шивы, они просто сидят на нем и кайфуют. თუმცა ისეთი ამაღლებული პიროვნებისთვის, როგორც შივა, მას სიკვდილის არ ეშინია, გველებიც არ ყბენ, უბრალოდ მასთან არიან და ნეტარებაში არიან. И Шива такой удивительный аскет, то есть он говорится, что какая на нем одежда? Да никакой одежды. Вот просто он такой Парамахамса, просто вот то, что Парвати сидит на нем, и это как бы некоторый вид одежды. რომ ის პარამაჰამსა ის უბრალოდ პარვატი მასზე ზის და ეს გარკვეული სახის დასაცმელი. Там говорится Парвати Шлакья Веша. То есть вот это вот единственное, чем несколько прикрыто его тело. Ему ничего не надо прикрывать, он Парамахамса, он вообще не осознает внешней реальности мира. ეს ერთადერთი არითიც მისი სხეულია დაფარული, რადგან ის მას არ ჭირდება რამის დაფარო პარამაჰამსა გარე რეალობას არც აღუქმს. Вот, но тем не менее, если кто-то злодей, он карает их, он даже иногда выходит на бой и таких злодеев сокрушает их в битве. თუ ვინმე ბოროტია ზოგჯერ გადის კიდეც და ამ ბოროტებს კლავს ბრძოლაში. И про Шиву говорят кандита адмия дошаха. То есть он рубит пороки, душевные пороки под корень. შევაზე ამბობენ, რომ ის სულიერ შინაგან სულიერ ნაკლოვანებებს манкиерებს ანადგურებს. Он сам находится в духовном сознании, и тех, кто относится к нему, соответственно, он тоже помогает возвыситься. თვითონ არის სულიერ ცნობიერებაში და ვინც მასთან არის, მათაც ეხმარება ამაღლებაში. Вот, поэтому, так сказать, ну, такая лила. Здесь просто заодно показано и величие Шивы, и величие преданных, и много-много смыслов заложено в этом послании Бхагаватам. Время вышло, что-то я увлекся, похоже, смотрю, уже больше часа, да, прошло. მგონი საათზე მეტი გავიდა, ცოტა შევედით ორმაში და როგორ გვივიდა. Спасибо большое за возможность встретиться с вами. Харе Кришна. მადლობა დიდი, რომ საშუალება მოვეცეთ თქვენთან შეხვედრის. Харе Кришна. Харе Кришна. ძალიან საინტერესო იყო უფლის გამოვლინებები ჩვენ სხეულში. магазине მოსმენა. დიდი მადლობა. Харе Кришна, спасибо большое. Очень интересно было проявление Бога в нашем теле. Слушали. Ну, я не знаю, есть ли время на вопрос там, или комментарии. В принципе, мы можем закончить. Არის არ ვიცი დრო კითხვისთვის კომენტარისთვის პრინციპში შეგვიძლია დავასრულოთ. Харе Кришна, Гададхара Пандит, спасибо вам большое, очень интересно было. Я хотел спросить, ну, по поводу Вигьяна Майкоши и Ману Майкоши.
Ну, как будто ум и разум, они вместе иногда рассматриваются, или разум немножко отличается как-то Но вот функции. это вегьяна, это особый разум, а, который именно, который как раз вот мы говорили про 5 кож, да, 5 таких слоев нашего бытия. Это особая функция, очень глубинная такая, глубинная сторона нашего подсознания, через которую мы можем с Богом контактировать. Обычный разум, он как бы вместе рука об руку с умом действует, потому что он тоже, ну, как анализирует внешнюю ситуацию, там хорошее, плохое, там правильное, неправильное, в этом занят разум. А вегьяна это такой трансцендентный канал, через который мы можем чувствовать связь с Богом. Мгм. Спасибо. И все это то, что вы рассказывали в Тайтире Упанишаде, да, описано? Да, ну Мгм. вот и я переводил эту книгу, именно вайшнавские комментарии, они дают вот это вот, раскрывают Мгм. вот эти все связки, как вот связано с четверовьюхой, с вайшнавскими знаниями, потому что если ту же самую Упанишат, скажем, там, обычный перевод, там, или перевод, хуже того, перевод Майявади какой-нибудь, то там, естественно, они могут, эти вещи, быть не раскрытыми Мгм. остаться. Да, у меня есть маленькая книга ваша, Тайтире Упанишад. Мгм. Спасибо. Хорошо, спасибо вам большое. Комментарий память про полгода. Нету вопросов. Сколько это, где-то 15 человек, да, подключается. Ну, здорово. М. М. А, Не только Здорово, у что нас еще на англоязычных достаточно, которым я перевожу обычно. Так что человек 30, наверное. ничего себе, вообще отлично. Хорошая проповедь. То есть, ваш пример вдохновляет, на самом деле. В Грузии это чувствуется сила такая. А, да, там, как я когда приезжал, почувствовал, там есть иерархичность, вот есть старшие преданные, которые заботятся, а, значит, ну, и общество структурировано, оно не хаотично, и это какую-то дает силу такую. Вот. Харе Кришна. Харе Кришна, спасибо большое. Комментарий память про Гранта Радж Шримад Бхагаватам ки джай. Jai, Шрила джай. Jai. Кадатхара Пандита Прабху ки Jai. Харе Кришна, спасибо большое. Харе Кришна. Спасибо.